როდესაც ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის არჩევნები იყო 2018 წელს, იქ მცხეთაში შეკრება ჰქონდა და ქალბატონი სალომე როდესაც გაიგო რომ მე და ჩვენ ვიყავით ახალგორლები, ესეთი რაღაც თქვა, რომ აი ახალგორზეო მე ვესწრებოდი ერთ შეხვედრასო. შეკრება იყო, სააკაშვილი ესწრებოდაო, სარკოზიო, რუსების მხარე იყო და უთხრესო სააკაშვილს რომ აგერ ახალგორიო, გაწმენდილი არისო ბანდფორმირებებიო, არავინ აღარ არისო, საშიშროება არაფერი არ არისო და შედითო და ქართულმა საპოლიციო დანაყოფებმაო დაიკავონო ახალგორიო და გააგრძელეთო ცხოვრებაო, მაგრამ ესე უთხრაო რომ არაო, ან მთლიანად ცხინვალის ცხინვალის რეგიონი, ან ცალკე ახალგორი არ მინდაო მეო და ესე უპასუხაო ქალბატონო სალომემ თქვა ესე სიტყვა სიტყვით. სათნახეო სარკოზი და სააკაშვილი ერთად. თბილისში იყო შეხვედრა, ესეთი მოლაპარაკებები, როდესაც მიმდინარეობდა. და მე ვესწრებოდიო, რა სტატუსი? მე ვესწრებოდიო, მე არ მახსოვს ახლა რა თანამდებობა ეკავა მაშინ ქალბატონ სალომეს, მაგრამ სარკოზის შეხვედრა იყო, მიხეილ სააკაშვილისო და იქ ალბათ რუსებიც იყვნენ, ესეთი შეხვედრა ყოფილა, ესეთი. და თვითონ თქვა ეს სიტყვები მახსოვს ძალიან კარგად. და მე ხომ იმ მაშინდელი პრეზიდენტისთვის მიხეილ სააკაშვილისთვის ჩვენი ახალგორი ქსნის ხეობა თურმე რაღაცა რიყების ქვების გროვა ყოფილა და არაფერი არ ყოფილა. ასე თქვა მან. ესეც იყო და ესაც ცნობილია და ტელევიზიაში გავიდა ესეც.